გავშვებს თუ არა ციხეში დაბრუნების მფლობელის მამას და ლელოს ლიდერებს სააპელაციო სასამართლო მოსამართლეთა კოლეგია ხაზარაძე ჯაფარიძე წერეთლის საქმეზე განაჩენის გამოსატანად ემზადება მანამდე დღეს დასკვნით სიტყვას ბრალდების და დაცვის მხარეები იტყვიან. პროკურატურა ახალი ძალები ცდილობს მიზანს მიაღწიოს და დაბრუნების მფლობელის მამა და ლელოს ლიდერები ციხეში გაუშვას. ხაზარაძე ჯაფარიძე წერეთლის ადვოკატები ამბობენ, რომ სააპელაციო სასამართლოს პროკურატურის პოლიტიკური დაკვეთის სისრულეში მოყვანა უნდა. რა ხდება სააპელაციო სასამართლოში? დაიწყო თუ არა პროცესი? სესილი ბოგერია გვეტყვის. სააპელაციო სასამართლოში მსხდომა სულ რამდენიმე წუთის წინ დაიწყო და მთავარი ინტრიგა აღნიშნული საქმის არის სავა თუ არა ციხეში ტელეკომპანია პირველის მფლობელის მამა და ლელოს ლიდერები, რომლის მთავარი მიზანი შეიძლება ითქვას, რომ პროკურატურის სწორედ ეს არის, სახელმწიფო ბრალდება საქალაქო სასამართლოს. შემდგომ სააპელაციო სასამართლოში გადმოინაცვლა გაურმაგებული ძალებით, რათა სასურველ შედეგს მიაღწიოს და სააპელაციო სასამართლო მათი პოლიტიკური დაკვეთა შეასრულოს. რა გადაწყვეტილებას მიიღებს მოსამართლე, ეს სულ მალე უნდა გახდეს ცნობილი. რაც შეეხება დღევანდელ სასამართლოს ხდომას, დღეს სახელმწიფო ბრალდება დასკვნით სიტყვას იტყვის საქმეზე და საქმე უკვე დასკვნით ეტაპზე. დაცვის მხარე პირდაპირ ამბობს, რომ იმისთვის, რომ საქმეს პოლიტიკური სარჩული მოეხსნას, სააპელაციო სასამართლომ უნდა მიიღოს გამამართლებელი განაჩენი და ბრალდებულები უნდა გამართლდნენ. ეს სულ მალე გახდება ცნობილი. დაცვის მხარე პირდაპირ ამბობს, რომ იმ შემთხვევაში, თუ სააპელაციო სასამართლო მიიღებს გამამტყუნებელ განაჩენს და გადაწყვეტილებას, ამის შემდგომ უკვე დაცვის მხარე და ადვოკატები იწავლენ უზენაეს სასამართლოში და გადაწყვეტილება იქ გასაჩერდება. შემდგომი სამართლებრივი ნაბიჯი კი არის სტრასბურგი. პირველ ინსტანციის სასამართლომ განაჩენი არ გამოიტანა ფულის გათხრების ნაწილში, ვინაიდან არის კომპლიცებულები. თავარი ჩვენი მოლოდინი არის ის, რომ ჩვენ დაცვის ხოფებს არანაირი დანაშაული არ აქვს ჩადენილი და ველოდებით გამამართლებელ განაჩენს. ბევრი გადაწყვეტილება მეც თქვენს და საზოგადოებასაც ვინახავ შეცვლილი. რა თქმა უნდა, შესაძლებელია და შეიცვლება საბოლოოდ თემა გამამართლებელი განაჩენი. დღემდე ვამკიცებით და ვამკიცებთ, რომ არისო ფულის გაეთრება, ახლა უკვე დაგვჭა რეგულირებული თაღლითობის ეპიზოდი და მე იმედი მაქვს, რომ საპრელაცო სასამართლო გაიზიარებს ყველა იმ არგუმენტს, რომელთაც სალსახად დაზუსტებულ რომ არავით არის თაღლითობა აქ არ ყოფილა. თუ ესე არ მოხდება, ჩვენ უზენაეს სასამართლო გვაქცევთ და თუ საქართველოს ვერ დავადგინოთ ეს, უკვე მე შევეცდებით, რომ ფარგლებს საქართველოს ფარგლებს გარეთ დავადგინოთ საქმეს, რომ მოცილდეს პოლიტიკური სარჩული ყველანაირად, საპრელაცო სასამართლომ გამამართლებელ განაჩენი უნდა გამოიტანოს. პროკურატორის დასკვნითი სიტყვა თავიდან ბოლომდე დაფუძნებულია ინდიკიცებულებებზე, რომელიც სახელმწიფო ბრალდებამ წარადგინა საქალაქო სასამართლოში და რომელიც არ გაიზიარა საქალაქო სასამართლოს მოსამართლე პულის გათეთრების ნაწილში. ახლა საინტერესოა, რა გადაწყვეტილებას მიიღებს სააპელაციო სასამართლო. ბრალდებულების უფლებამოსილები დარწმუნებულები არიან, რომ აღნიშნულ საქმეზე ისინი გამამართლებელ გადაწყვეტილებას მიიღებენ.